სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტოს პირველი დასკვნა შუახევის ინციდენტზე შესწავლილი მასალების მიხედვით 24 წლის დავითაძის გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი სწორედ დაგვიანებული სამედიცინო დახმარება გახდა. დასკვნის მიხედვით კლინიკაში არც რეანიმატოლოგი და არც ქირურგი არ იყვნენ, რათა დაჭრილისთვის დახმარება აღმოეჩინათ. ასევე დარღვეულია სამედიცინო იარაღებისა და მასალების სტერილიზაციის ნორმები. ამ პრეტენზიების მიუხედავად კლინიკის მფლობელი კორპორაცია ევექსი კომენტარს არ აკეთებს, თავად საავადმყოფოში კი ვითარება კვლავ უცვლელია. ეხლა არ არის ადგილზეო და ბათუმში გადაიყვანეს პაციენტი. შუახევის საავადმყოფოში პაციენტები სამედიცინო მომსახურებით ისე ვერ სარგებლობენ, მიუხედავად იმისა, რომ კლინიკის საქმიანობა ჯანდაცვის სამინისტროსგან მონიტორინგის პროცესს გადის, ვითარება უცვლელია. შეიძლება არ მაქვს იმის სახსრები, რომ გადავიყვანო ბათუმში და ამხელა რაიონში არ უნდა იყოს თავის დროზე ექიმი. სამინისტროს დასკვნით, არასათანადო რეანიმაციული მომსახურება და ქირურგისა და რეანიმატოლოგის არ ყოფნა გახდა 10 დღის წინაც 24 წლის დავით დავითაძეს სავარაუდო გარდაცვალების მიზეზი. კვლევის პირველადი შედეგები რეგულირების სააგენტომ დღეს გამოაქვეყნა. უფროსი სადარი ისე. და ექიმიც არ შეიძლება რომ გავესაუბროთ ექიმსაც. უნიმე დაჭარის შუახევის მედპერსონალმა კლინიკის მომსახურებასთან დაკავშირებით პასუხების გაცემა დღეს არისურვა. სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტომ კი პირველად დასკვნაში პირდაპირ მიუთითა, რომ საავადმყოფომ 24 წლის დაჭრილი პაციენტის დროული და ოპერატიული სამედიცინო დახმარება ვერ შეძლო. დასკვნაში წერია, რომ პაციენტისთვის მომსახურების გაწევა შეყვანიდან მხოლოდ 50 წუთში დაიწყო, აქედან 10 წუთში კი დავითაძე გარდაიცვალა. ადგილზე ხერ უზრუნველყო მან დაწესებულებამ ქირურგიული, რეანიმაციული და ტრანსფუზიოლოგიური სერვისების მიწოდება და შეყვანიდან ერთ საათში პაციენტი გარდაიცვალა. დასკვნის მიხედვით საავადმყოფოს არ გააჩნია საანესთეზიო მოწყობილობა, დარღვეულია სამედიცინო იარაღებისა და მასალების სტერილიზაციის რეჟიმი. რეგულირების სააგენტოს ამ პრეტენზიების მიუხედავად კომენტარს არ აკეთებენ შუახევის საავადმყოფოს მფლობელი კომპანია ევექსი და საბოლოოდ დასკვნას ელოდებიან. სავარაუდოდ ამის შემდეგ გახდება ცნობილი ევექსის გადაწყვეტილებაც, გაიყვანს თუ არა კომპანიას საყოველთაო დასკვნებიდან მის მფლობელობაში არსებულ რამდენიმე კლინიკას. კორპორაციას შიგნით მიღებულიყო ესეთი გადაწყვეტილება, რომ ჩვენ დავალოდებთ ექსპერტიზის საბოლოოდ დასკვნას, რომელიც როგორც მომენტში მაგანხადა დახდება პარასკევს ცნობილი და სწორედ ამ დასკვნის გამოყოფნების შემდეგ უკვე სამედიცინო კორპორაცია ევექსი გააკეთეს მომწასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს. შუახევის მფლობელი კომპანიისთვის ფულადი ჯარიმის დაკისრებას გარდაულად მიიჩნევს ჯანდაცვის მინისტრი. დავი სერგენკო ამბობს, რომ კლინიკას სამედიცინო მომსახურების გამოსწორებისთვის გონივრული ვადაც მიეცემა. ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში არ არის გამორიცხული უნიმე დაჭარას, შუახევის საავადმყოფოს მართვის უფლება ჩამოართვას. თუ არ გამოსწორდა ეს ყველაფერი, შემდეგი ნაბიჯი არის გასდილი ფინანსური საქცია და თუ ამ შემთხვევაში არ გამოსწორდა, უკვე მართვის უფლების ჩამორთვება და ამ ეს კლასიფიკაცია შეიძლება როგორც ვალდებულებების არშესრულება. მე ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ჯერა რომ მართველი კომპანია არ მიიყვანს აქამდე საქმეს. სამედიცინო რეგულირების სააგენტომ შუახევის საავადმყოფოს მომსახურების მონიტორინგი 10 დღის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც ადგილობრივებმა დავითაძის გარდაცვალებაში საავადმყოფო დაადანაშაულეს. პირველადი დასკვნის შემდეგაც ირკვევა, რომ საავადმყოფოში დაჭრილი ახალგაზრდის მიყვანის დროს მხოლოდ პედიატრი იმყოფებოდა.